COVID-19-თან და ვირუსულ სიმპტომებთან დაკავშირებით გთხოვთ საკრიფოთხილო კი ერთი. ხოლო სხვა გადაუდებელი დახმარების საჭიროების შემთხვევაში დაელოდეთ ოპერატორს. COVID-19-ის გავრცელების შესამცირებლად გთხოვთ გაითვალისწინოთ შემდეგი რეკომენდაციები. დაიცავით სულმცირე 1 მეტრიანი დისტანცია გარშემოყოფებისგან. გაზარდეთ დისტანცია დახურულ სივრცეში. ატარეთ პირბადე როგორც დახურულ, ისე ღია სივრცეში. თავი აარიდეთ ხალხმრავალ ადგილებს. შეზღუდეთ დახურულ სივრცეში ყოფნის დრო. ხშირად დაიბანეთ ხელები საპნითა და წყლით, ან დაიმუშავეთ სპირტის შემცველი ხსნარით. მოერიდეთ სახეზე შეხებას, განსაკუთრებით თვალებზე, თხრილსა და პირზე. ხველებისას ან ცემინებისას გამოიყენეთ ხელსახოცი ან მოხრილი იტაყვი. ხელსახოცი მოათავსეთ ურნაში და დაიბანეთ ხელები. სისტემატიურად გაწმინდეთ ხშირად შეხებადი ზედაპირები. თუ თავს შეუძლოთ გრძნობთ და გაქვთ COVID-19-ისთვის დამახასიათებელი სიმპტომები, დარჩით სახლში და ექიმთან კონსულტაციის გარეშე არ მიიღოთ მედიკამენტები. გავუფრთხილდეთ ერთმანეთს. ბუდის გიხდით მოლოდინისთვის. ოპერატორი მალე გიპასუხებთ. გთხოვთ დარჩეთ ხაზზე. მადლობა გიხდით მოთმინებისთვის. დარჩეთ ხაზზე. მადლობა გიხდით მოთმინებისთვის. ოჯახის ექიმის ან და სამედიცინო დაწესებულების საკონტაქტო ინფორმაციის მისაღებად ახალი საინფორმაციო პორტალი ambulatoria.moh.gov.g ამოქმედდა. პორტალზე პირადი ნომრის მითითებით თქვენ შეგიძლიათ გაარკვიოთ პირველადი ჯანდაცვის რომელ დაწესებულებაში ხართ რეგისტრირებული და ასევე მიიღოთ ინფორმაცია საკუთარი ოჯახის ექიმის მინაობის შესახებ, რომელიც თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობის მეთვალყურეობას მოახდენს. COVID-19-ისთვის დამახასიათებელი რესპირაციული ან სხვა სიმპტომების გამოვლენის შემთხვევაში, თუ თქვენ სარგებლობთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით, უნდა მიმართოთ ოჯახის ექიმს ან იმ სამედიცინო დაწესებულებას, სადაც ხართ რეგისტრირებული. ხოლო თუ კერძო დაზღვევით სარგებლობთ, უნდა დაუკავშირდეთ სადაზღვევო კომპანიის ოჯახის ექიმს. იმ შემთხვევაში კი, თუ თქვენ არ ხართ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ბენეფიციარი და არც კერძო დაზღვევით სარგებლობთ, ან ხართ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით მოსარგებლე, მაგრამ არც ერთ სამედიცინო დაწესებულებაში არ ხართ რეგისტრირებული, უნდა დაუკავშირდეთ ჯანდაცვის სამინისტროს ხალხას 1505. საინფორმაციო პორტალის ამოქმედების მიზანი სამედიცინო მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებაა. ოჯახის ექიმის ან და სამედიცინო დაწესებულების საკონტაქტო ინფორმაციის მისაღებად ეწვიეთ საინფორმაციო პორტალს ambulatoria.moh.gov.g ან დაუკავშირდით ჯანდაცვის სამინისტროს ხალხას 1505. COVID-19-ის გავრცელების შესამცირებლად გთხოვთ გაითვალისწინოთ შემდეგი რეკომენდაციები. დაიცავით სულმცირე 1 მეტრიანი დისტანცია გარშემოყოფებისგან. გაზარდეთ დისტანცია დახურულ სივრცეში. ატარეთ პირბადე როგორც დახურულ, ისე ღია სივრცეში. თავი აარიდეთ ხალხმრავალ ადგილებს. შეზღუდეთ დახურულ სივრცეში ყოფნის დრო. ხშირად დაიბანეთ ხელები საპნითა და წყლით, ან დაიმუშავეთ სპირტის შემცველი ხსნარით. მოერიდეთ სახეზე შეხებას, განსაკუთრებით თვალებზე, ცხრილსა და პირზე. ხველებისას ან ცემინებისას გამოიყენეთ ხელსახოცი ან მოხრილი იტაყვი. ხელსახოცი მოათავსეთ ურნაში და დაიბანეთ ხელები. სისტემატიურად გაწმინდეთ ხშირად შეხებადი ზედაპირები. თუ თავს შეუძლოთ გრძნობთ და გაქვთ COVID-19-ისთვის დამახასიათებელი სიმპტომები, დარჩით სახლში და ექიმთან კონსულტაციის გარეშე არ მიიღოთ მედიკამენტები. გავუფრთხილდეთ ერთმანეთს. ბუდის გიხდით მოლოდინისთვის. ოპერატორი მალე გიპასუხებთ. გთხოვთ დარჩეთ ხაზზე. მადლობა გიხდით მოთმინებისთვის. დარჩეთ ხაზზე. მადლობა გიხდით მოთმინებისთვის. ოჯახის ექიმის ან და სამედიცინო დაწესებულების საკონტაქტო ინფორმაციის მისაღებად ახალი საინფორმაციო პორტალი ambulatoria.moh.gov.g ამოქმედდა. პორტალზე პირადი ნომრის მითითებით თქვენ შეგიძლიათ გაარკვიოთ პირველადი ჯანდაცვის რომელ დაწესებულებაში ხართ რეგისტრირებული და ასევე მიიღოთ ინფორმაცია საკუთარი ოჯახის ექიმის მინაობის შესახებ, რომელიც თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობის მეთვალყურეობას მოახდენს.
COVID-19-ისთვის დამახასიათებელი რესპირაციული ან სხვა სიმპტომების გამოვლენის შემთხვევაში, თუ თქვენ სარგებლობთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით, უნდა მიმართოთ ოჯახის ექიმს ან იმ სამედიცინო დაწესებულებას, სადაც ხართ რეგისტრირებული. ხოლო თუ კერძო დაზღვევით სარგებლობთ, უნდა დაუკავშირდეთ სადაზღვევო კომპანიის ოჯახის ექიმს. იმ შემთხვევაში კი, თუ თქვენ არ ხართ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ბენეფიციარი და არც კერძო დაზღვევით სარგებლობთ, ან ხართ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით მოსარგებლე, მაგრამ არც ერთ სამედიცინო დაწესებულებაში არ ხართ რეგისტრირებული, უნდა დაუკავშირდეთ ჯანდაცვის სამინისტროს თხელ ხაზს 1505. საინფორმაციო პორტალის ამოქმედების მიზანი სამედიცინო მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებაა. ოჯახის ექიმის ან და სამედიცინო დაწესებულების საკონტაქტო ინფორმაციის მისაღებად ეწვიეთ საინფორმაციო პორტალს ambulatoria.moh.gov.g ან დაუკავშირდით ჯანდაცვის სამინისტროს თხელ ხაზს 1505. COVID-19-ის გავრცელების შესამცირებლად თხოვთ გაითვალისწინოთ შემდეგი რეკომენდაციები. დაიცავით სულმცირე 1 მეტრიანი დისტანცია გარშემოყოფებისგან. გაზარდეთ დისტანცია დახურულ სივრცეში. ატარეთ პირბადე როგორც დახურულ, ისე ღია სივრცეში. თავი აარიდეთ ხალხმრავალ ადგილებს. შეზღუდეთ დახურულ სივრცეში ყოფნის დრო. ხშირად დაიბანეთ ხელები საპნითა და წყლით, ან დაიმუშავეთ სპირტის შემცველი ხსნარით. მოერიდეთ სახეზე შეხებას, განსაკუთრებით თვალებზე, ცხრილსა და პირზე. ხველებისას ან ცემინებისას გამოიყენეთ ხელსახოცი ან მოხრილი იტაყვი. ხელსახოცი მოათავსეთ ურნაში და დაიბანეთ ხელები. სისტემატიურად გაწმინდეთ ხშირად შეხებადი ზედაპირები. თუ თავს შეუძლოთ გრძნობთ და გაქვთ COVID-19-ისთვის დამახასიათებელი სიმპტომები, დარჩით სახლში და ექიმთან კონსულტაციის გარეშე არ მიიღოთ მედიკამენტები. გამოვთხრილდეთ ერთმანეთს. ბოდიშ გიხდით მოლოდინისთვის. ოპერატორი მალე გიპასუხებთ. თხოვთ დარჩეთ ხაზზე. მადლობა გიხდით მოთმინებისთვის. დარჩეთ ხაზზე. მადლობა გიხდით მოთმინებისთვის. ოჯახის ექიმის ან და სამედიცინო დაწესებულების საკონტაქტო ინფორმაციის მისაღებად ახალი საინფორმაციო პორტალი ambulatoria.moh.gov.g ამოქმედდა. პორტალზე პირადი ნომრის მითითებით თქვენ შეგიძლიათ გაარკვიოთ პირველადი ჯანდაცვის რომელ დაწესებულებაში ხართ რეგისტრირებული და ასევე მიიღოთ ინფორმაცია საკუთარი ოჯახის ექიმის მინაობის შესახებ, რომელიც თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობის მეთვალყურეობას მოახდენს. COVID-19-ისთვის დამახასიათებელი რესპირაციული ან სხვა სიმპტომების გამოვლენის შემთხვევაში, თუ თქვენ სარგებლობთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით, უნდა მიმართოთ ოჯახის ექიმს ან იმ სამედიცინო დაწესებულებას, სადაც ხართ რეგისტრირებული. ხოლო თუ კერძო დაზღვევით სარგებლობთ, უნდა დაუკავშირდეთ სადაზღვევო კომპანიის ოჯახის ექიმს. იმ შემთხვევაში კი, თუ თქვენ არ ხართ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ბენეფიციარი და არც კერძო დაზღვევით სარგებლობთ, ან ხართ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით მოსარგებლე, მაგრამ არც ერთ სამედიცინო დაწესებულებაში არ ხართ რეგისტრირებული, უნდა დაუკავშირდეთ ჯანდაცვის სამინისტროს თხელ ხაზს 1505. საინფორმაციო პორტალის ამოქმედების მიზანი სამედიცინო მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებაა. ოჯახის ექიმის ან და სამედიცინო დაწესებულების საკონტაქტო ინფორმაციის მისაღებად ეწვიეთ საინფორმაციო პორტალს ambulatoria.moh.gov.g ან დაუკავშირდით ჯანდაცვის სამინისტროს თხელ ხაზს 1505. COVID-19-ის გავრცელების შესამცირებლად თხოვთ გაითვალისწინოთ შემდეგი რეკომენდაციები. დაიცავით სულმცირე 1 მეტრიანი დისტანცია გარშემოყოფებისგან. გაზარდეთ დისტანცია დახურულ სივრცეში. ატარეთ პირბადე როგორც დახურულ, ისე ღია სივრცეში. თავი აარიდეთ ხალხმრავალ ადგილებს. შეზღუდეთ დახურულ სივრცეში ყოფნის დრო. ხშირად დაიბანეთ ხელები საპნითა და წყლით, ან დაიმუშავეთ სპირტის შემცველი ხსნარით. მოერიდეთ სახეზე შეხებას, განსაკუთრებით თვალებზე, ცხრილსა და პირზე. ხველებისას ან ცემინებისას გამოიყენეთ ხელსახოცი ან მოხრილი იტაყვი. ხელსახოცი მოათავსეთ ურნაში და დაიბანეთ ხელები. სისტემატიურად გაწმინდეთ ხშირად შეხებადი ზედაპირები. თუ თავს შეუძლოთ გრძნობთ და გაქვთ COVID-19-ისთვის დამახასიათებელი სიმპტომები, დარჩით სახლში და ექიმთან კონსულტაციის გარეშე არ მიიღოთ მედიკამენტები. გამოვთხრილდეთ ერთმანეთს. ბოდიშ გიხდით მოლოდინისთვის. ოპერატორი მალე გიპასუხებთ. თხოვთ დარჩეთ ხაზზე. მადლობა გიხდით მოთმინებისთვის.
დარჩეთ ხაზზე. მადლობა გიხდით მოთმინებისთვის. ოჯახის ექიმის ან და სამედიცინო დაწესებულების საკონტაქტო ინფორმაციის მისაღებად ახალი საინფორმაციო პორტალი ambulatoriya.moh.gov.g ამოქმედდა. პორტალზე პირადი ნომრის მითითებით თქვენ შეგიძლიათ გაარკვიოთ პირველადი ჯანდაცვის რომელ დაწესებულებაში ხართ რეგისტრირებული და ასევე მიიღოთ ინფორმაცია საკუთარი ოჯახის ექიმის მინაობის შესახებ, რომელიც თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობის მეთვალყურეობას მოახდენს. COVID-19-ისთვის დამახასიათებელი რესპირაციული ან სხვა სიმპტომების გამოვლენის შემთხვევაში, თუ თქვენ სარგებლობთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით, უნდა მიმართოთ ოჯახის ექიმს ან იმ სამედიცინო დაწესებულებას, სადაც ხართ რეგისტრირებული. ხოლო თუ კერძო დაზღვევით სარგებლობთ, უნდა დაუკავშირდეთ სადაზღვევო კომპანიის ოჯახის ექიმს. იმ შემთხვევაში კი, თუ თქვენ არ ხართ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ბენეფიციარი და არც კერძო დაზღვევით სარგებლობთ, ან ხართ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით მოსარგებლე, მაგრამ არც ერთ სამედიცინო დაწესებულებაში არ ხართ რეგისტრირებული, უნდა დაუკავშირდეთ ჯანდაცვის სამინისტროს ხალხას 1505. საინფორმაციო პორტალის ამოქმედების მიზანი სამედიცინო მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებაა. ოჯახის ექიმის ან და სამედიცინო დაწესებულების საკონტაქტო ინფორმაციის მისაღებად ეწვიეთ საინფორმაციო პორტალს ambulatoriya.moh.gov.g ან დაუკავშირდეთ ჯანდაცვის სამინისტროს ხალხას 1505. COVID-19-ის გავრცელების შესამცირებლად თხოვთ გაითვალისწინოთ შემდეგი რეკომენდაციები. დაიცავით სულმცირე 1 მეტრიანი დისტანცია გარშემოყოფებისგან. გაზარდეთ დისტანცია დახურულ სივრცეში. ატარეთ პირბადე როგორც დახურულ, ისე ღია სივრცეში. თავი აარიდეთ ხალხმრავალ ადგილებს. შეზღუდეთ დახურულ სივრცეში ყოფნის დრო. ხშირად დაიბანეთ ხელები საპნითა და წყლით, ან დაიმუშავეთ სპირტის შემცველი ხსნარით. მოერიდეთ სახეზე შეხებას, განსაკუთრებით თვალებზე, ცხრისსა და პირზე. ხველებისას ან ცემინებისას გამოიყენეთ ხელსახოცი ან მოხრილი იტაყვი. ხელსახოცი მოათავსეთ ურნაში და დაიბანეთ ხელები. სისტემატიურად გაწმინდეთ ხშირად შეხებადი ზედაპირები. თუ თავს შეუძლოთ გრძნობთ და გაქვთ COVID-19-ისთვის დამახასიათებელი სიმპტომები, დარჩით სახლში და ექიმთან კონსულტაციის გარეშე არ მიიღოთ მედიკამენტები. გავუფრთხილდეთ ერთმანეთს. ოდიშ გიხდით მოლოდინისთვის. ოპერატორი მალე გიპასუხებთ. ხავთ დარჩეთ ხაზზე. მადლობა გიხდით მოთმინებისთვის. დარჩეთ ხაზზე. მადლობა გიხდით მოთმინებისთვის. ოჯახის ექიმის ან და სამედიცინო დაწესებულების საკონტაქტო ინფორმაციის მისაღებად ახალი საინფორმაციო პორტალი ambulatoriya.moh.gov.g ამოქმედდა. პორტალზე პირადი ნომრის მითითებით თქვენ შეგიძლიათ გაარკვიოთ პირველადი ჯანდაცვის რომელ დაწესებულებაში ხართ რეგისტრირებული და ასევე მიიღოთ ინფორმაცია საკუთარი ოჯახის ექიმის მინაობის შესახებ, რომელიც თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობის მეთვალყურეობას მოახდენს. COVID-19-ისთვის დამახასიათებელი რესპირაციული ან სხვა სიმპტომების გამოვლენის შემთხვევაში, თუ თქვენ სარგებლობთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით, უნდა მიმართოთ ოჯახის ექიმს ან იმ სამედიცინო დაწესებულებას, სადაც ხართ რეგისტრირებული. ხოლო თუ კერძო დაზღვევით სარგებლობთ, უნდა დაუკავშირდეთ სადაზღვევო კომპანიის ოჯახის ექიმს. იმ შემთხვევაში კი, თუ თქვენ არ ხართ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ბენეფიციარი და არც კერძო დაზღვევით სარგებლობთ, ან ხართ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით მოსარგებლე, მაგრამ არც ერთ სამედიცინო დაწესებულებაში არ ხართ რეგისტრირებული, უნდა დაუკავშირდეთ ჯანდაცვის სამინისტროს ხალხას 1505. საინფორმაციო პორტალის ამოქმედების მიზანი სამედიცინო მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებაა. ოჯახის ექიმის ან და სამედიცინო დაწესებულების საკონტაქტო ინფორმაციის მისაღებად ეწვიეთ საინფორმაციო პორტალს ambulatoriya.moh.gov.g ან დაუკავშირდით ჯანდაცვის სამინისტროს ხალხას 1505. COVID-19-ის გავრცელების შესამცირებლად თხოვთ გაითვალისწინოთ შემდეგი რეკომენდაციები. დაიცავით სულმცირე 1 მეტრიანი დისტანცია გარშემოყოფებისგან. გაზარდეთ დისტანცია დახურულ სივრცეში. ატარეთ პირბადე როგორც დახურულ, ისე ღია სივრცეში. თავი აარიდეთ ხალხმრავალ ადგილებს. შეზღუდეთ დახურულ სივრცეში ყოფნის დრო. ხშირად დაიბანეთ ხელები საპნითა და წყლით, ან დაიმუშავეთ სპირტის შემცველი ხსნარით. მოერიდეთ სახეზე შეხებას, განსაკუთრებით თვალებზე, ცხრისსა და პირზე. ხველებისას ან ცემინებისას გამოიყენეთ ხელსახოცი ან მოხრილი იტაყვი. ხელსახოცი მოათავსეთ ურნაში და დაიბანეთ ხელები.
სისტემატიურად გაწმინდეთ ხშირად შეხებადი ზედაპირები. თუ თავს შეუძლოთ გრძნობთ და გაქვთ COVID-19-ისთვის დამახასიათებელი სიმპტომები, დარჩით სახლში და ექიმთან კონსულტაციის გარეშე არ მიიღოთ მედიკამენტები. გავუფრთხილდეთ ერთმანეთს. ბუდის გიხდით მოლოდინისთვის. ოპერატორი მალე გიპასუხებთ. თავს დარჩით ხაზზე. მადლობა გიხდით მოწმინებისთვის. დარჩეთ ხაზზე. მადლობა გიხდით მოწმინებისთვის. ოჯახის ექიმის ან და სამედიცინო დაწესებულების საკონტაქტო ინფორმაციის მისაღებად ახალი საინფორმაციო პორტალი ambulatoriya.moh.gov.g ამოქმედდა. პორტალზე პირადი ნომრის მითითებით თქვენ შეგიძლიათ გაარკვიოთ პირველადი ჯანდაცვის რომელ დაწესებულებაში ხართ რეგისტრირებული და ასევე მიიღოთ ინფორმაცია საკუთარი ოჯახის ექიმის მინაობის შესახებ, რომელიც თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობის მეთვალყურეობას მოახდენს. COVID-19-ისთვის დამახასიათებელი რესპირაციული ან სხვა სიმპტომების გამოვლენის შემთხვევაში, თუ თქვენ სარგებლობთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით, უნდა მიმართოთ ოჯახის ექიმს ან იმ სამედიცინო დაწესებულებას, სადაც ხართ რეგისტრირებული. ხოლო თუ კერძო დაზღვევით სარგებლობთ, უნდა დაუკავშირდეთ სადაზღვევო კომპანიის ოჯახის ექიმს. იმ შემთხვევაში კი, თუ თქვენ არ ხართ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ბენეფიციარი და არც კერძო დაზღვევით სარგებლობთ, ან ხართ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით მოსარგებლე, მაგრამ არც ერთ სამედიცინო დაწესებულებაში არ ხართ რეგისტრირებული, უნდა დაუკავშირდეთ ჯანდაცვის სამინისტროს ხალხას 1505. საინფორმაციო პორტალის ამოქმედების მიზანი სამედიცინო მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებაა. ოჯახის ექიმის ან და სამედიცინო დაწესებულების საკონტაქტო ინფორმაციის მისაღებად ეწვიეთ საინფორმაციო პორტალს ambulatoriya.moh.gov.g ან დაუკავშირდით ჯანდაცვის სამინისტროს ხალხას 1505. COVID-19-ის გავრცელების შესამცირებლად თხოვთ გაითვალისწინოთ შემდეგი რეკომენდაციები. დაიცავით სულმცირე 1 მეტრიანი დისტანცია გარშემოყოფებისგან. გაზარდეთ დისტანცია დახურულ სივრცეში. ატარეთ პირბადე როგორც დახურულ, ისე ღია სივრცეში. თავი აარიდეთ ხალხმრავალ ადგილებს. შეზღუდეთ დახურულ სივრცეში ყოფნის დრო. ხშირად დაიბანეთ ხელები საფრინითა და წყლით, ან დაიმუშავეთ სპირტის შემცველი ხსნარით. მოერიდეთ სახეზე შეხებას, განსაკუთრებით თვალებზე, ცხვირსა და პირზე. ხველებისას ან ცემინებისას გამოიყენეთ ხელსახოცი ან მოხრილი იტაყვი. ხელსახოცი მოათავსეთ ურნაში და დაიბანეთ ხელები. სისტემატიურად გაწმინდეთ ხშირად შეხებადი ზედაპირები. თუ თავს შეუძლოთ გრძნობთ და გაქვთ COVID-19-ისთვის დამახასიათებელი სიმპტომები, დარჩით სახლში და ექიმთან კონსულტაციის გარეშე არ მიიღოთ მედიკამენტები. გავუფრთხილდეთ ერთმანეთს. ბუდის გიხდით მოლოდინისთვის. ოპერატორი მალე გიპასუხებთ. თავს დარჩეთ ხაზზე. მადლობა გიხდით მოწმინებისთვის. თავს დარჩეთ ხაზზე. მადლობა გიხდით მოწმინებისთვის. ოჯახის ექიმის ან და სამედიცინო დაწესებულების საკონტაქტო ინფორმაციის მისაღებად ახალი საინფორმაციო პორტალი ambulatoriya.moh.gov.g ამოქმედდა. პორტალზე პირადი ნომრის მითითებით თქვენ შეგიძლიათ გაარკვიოთ პირველადი ჯანდაცვის რომელ დაწესებულებაში ხართ რეგისტრირებული და ასევე მიიღოთ ინფორმაცია საკუთარი ოჯახის ექიმის მინაობის შესახებ, რომელიც თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობის მეთვალყურეობას მოახდენს. COVID-19-ისთვის დამახასიათებელი რესპირაციული ან სხვა სიმპტომების გამოვლენის შემთხვევაში, თუ თქვენ სარგებლობთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით, უნდა მიმართოთ ოჯახის ექიმს ან იმ სამედიცინო დაწესებულებას, სადაც ხართ რეგისტრირებული. ხოლო თუ კერძო დაზღვევით სარგებლობთ, უნდა დაუკავშირდეთ სადაზღვევო კომპანიის ოჯახის ექიმს. იმ შემთხვევაში კი, თუ თქვენ არ ხართ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ბენეფიციარი და არც კერძო დაზღვევით სარგებლობთ, ან ხართ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით მოსარგებლე, მაგრამ არც ერთ სამედიცინო დაწესებულებაში არ ხართ რეგისტრირებული, უნდა დაუკავშირდეთ ჯანდაცვის სამინისტროს ხალხას 1505. საინფორმაციო პორტალის ამოქმედების მიზანი სამედიცინო მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებაა. ოჯახის ექიმის ან და სამედიცინო დაწესებულების საკონტაქტო ინფორმაციის მისაღებად ეწვიეთ საინფორმაციო პორტალს ambulatoriya.moh.gov.g ან დაუკავშირდით ჯანდაცვის სამინისტროს ხალხას 1505.
COVID-19 გავრცელების შესამცირებლად თხოვთ გაითვალისწინოთ შემდეგი რეკომენდაციები. დაიცავით სულმცირე 1 მეტრიანი დისტანცია გარშემოყოფებისგან. გაზარდეთ დისტანცია დახურულ სივრცეში. ატარეთ პირბადე როგორც დახურულ, ისე ღია სივრცეში. თავი აარიდეთ ხალხმრავალ ადგილებს. შეზღუდეთ დახურულ სივრცეში ყოფნის დრო. ხშირად დაიბანეთ ხელების აპნითა და წყლით, ან დაიმუშავეთ სპირტის შემცველი ხსნარით. მოერიდეთ სახეზე შეხებას, განსაკუთრებით თვალებზე, ცხვირსა და პირზე. ხველებისას ან ცემინებისას გამოიყენეთ ხელსახოცი, ან მოხრილი იტაყვი. ხელსახოცი მოათავსეთ ურნაში და დაიბანეთ ხელები. სისტემატიურად გაწმინდეთ ხშირად შეხებადი ზედაპირები. თუ თავს შეუძლოთ გრძნობთ და გაქვთ COVID-19-თვის დამახასიათებელი სიმპტომები, დარჩით სახლში და ექიმთან კონსულტაციის გარეშე არ მიიღოთ მედიკამენტები. გავუფრთხილდეთ ერთმანეთს. ბუდიშ გიხდით მოლოდინისთვის. ოპერატორი მალე გიპასუხებთ. თავს დარჩეთ ხაზზე. მადლობა გიხდით მოთმინებისთვის. დარჩეთ ხაზზე. მადლობა გიხდით მოთმინებისთვის. ოჯახის ექიმის ან და სამედიცინო დაწესებულების საკონტაქტო ინფორმაციის მისაღებად ახალი საინფორმაციო პორტალი ambulatoriya.moh.gov.g ამოქმედდა. პორტალზე პირადი ნომრის მითითებით თქვენ შეგიძლიათ გაარკვიოთ პირველადი ჯანდაცვის რომელ დაწესებულებაში ხართ რეგისტრირებული და ასევე მიიღოთ ინფორმაცია საკუთარი ოჯახის ექიმის მინაობის შესახებ, რომელიც თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობის მეთვალყურეობას მოახდენს. COVID-19-თვის დამახასიათებელი რესპირაციული ან სხვა სიმპტომების გამოვლენის შემთხვევაში, თუ თქვენ სარგებლობთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით, უნდა მიმართოთ ოჯახის ექიმს ან იმ სამედიცინო დაწესებულებას, სადაც ხართ რეგისტრირებული. ხოლო თუ კერძო დაზღვევით სარგებლობთ, უნდა დაუკავშირდეთ სადაზღვევო კომპანიის ოჯახის ექიმს. იმ შემთხვევაში კი, თუ თქვენ არ ხართ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ბენეფიციარი და არც კერძო დაზღვევით სარგებლობთ, ან ხართ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით მოსარგებლე, მაგრამ არცერთ სამედიცინო დაწესებულებაში არ ხართ რეგისტრირებული, უნდა დაუკავშირდეთ ჯანდაცვის სამინისტროს ხალხას 1505. საინფორმაციო პორტალის ამოქმედების მიზანი სამედიცინო მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებაა. ოჯახის ექიმის ან და სამედიცინო დაწესებულების საკონტაქტო ინფორმაციის მისაღებად ეწვიეთ საინფორმაციო პორტალს ambulatoriya.moh.gov.g ან დაუკავშირდით ჯანდაცვის სამინისტროს ხალხას 1505. COVID-19 გავრცელების შესამცირებლად თხოვთ გაითვალისწინოთ შემდეგი რეკომენდაციები. დაიცავით სულმცირე 1 მეტრიანი დისტანცია გარშემოყოფებისგან. გაზარდეთ დისტანცია დახურულ სივრცეში. ატარეთ პირბადე როგორც დახურულ, ისე ღია სივრცეში. თავი აარიდეთ ხალხმრავალ ადგილებს. შეზღუდეთ დახურულ სივრცეში ყოფნის დრო. ხშირად დაიბანეთ ხელების აპნითა და წყლით, ან დაიმუშავეთ სპირტის შემცველი ხსნარით. მოერიდეთ სახეზე შეხებას, განსაკუთრებით თვალებზე, ცხვირსა და პირზე. ხველებისას ან ცემინებისას გამოიყენეთ ხელსახოცი, ან მოხრილი იტაყვი. ხელსახოცი მოათავსეთ ურნაში და დაიბანეთ ხელები. სისტემატიურად გაწმინდეთ ხშირად შეხებადი ზედაპირები. თუ თავს შეუძლოთ გრძნობთ და გაქვთ COVID-19-თვის დამახასიათებელი სიმპტომები, დარჩით სახლში და ექიმთან კონსულტაციის გარეშე არ მიიღოთ მედიკამენტები. გავუფრთხილდეთ ერთმანეთს. ბუდიშ გიხდით მოლოდინისთვის. ოპერატორი მალე გიპასუხებთ. თავს დარჩეთ ხაზზე. მადლობა გიხდით მოთმინებისთვის. დარჩეთ ხაზზე. მადლობა გიხდით მოთმინებისთვის. ოჯახის ექიმის ან და სამედიცინო დაწესებულების საკონტაქტო ინფორმაციის მისაღებად ახალი საინფორმაციო პორტალი ambulatoriya.moh.gov.g ამოქმედდა. პორტალზე პირადი ნომრის მითითებით თქვენ შეგიძლიათ გაარკვიოთ პირველადი ჯანდაცვის რომელ დაწესებულებაში ხართ რეგისტრირებული და ასევე მიიღოთ ინფორმაცია საკუთარი ოჯახის ექიმის მინაობის შესახებ, რომელიც თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობის მეთვალყურეობას მოახდენს. COVID-19-თვის დამახასიათებელი რესპირაციული ან სხვა სიმპტომების გამოვლენის შემთხვევაში, თუ თქვენ სარგებლობთ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით, უნდა მიმართოთ ოჯახის ექიმს ან იმ სამედიცინო დაწესებულებას, სადაც ხართ რეგისტრირებული. ხოლო თუ კერძო დაზღვევით სარგებლობთ, უნდა დაუკავშირდეთ სადაზღვევო კომპანიის ოჯახის ექიმს.
იმ შემთხვევაში კი, თუ თქვენ არ ხართ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ბენეფიციარი და არც კერძო დაზღვევით სარგებლობთ, ან ხართ საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამით მოსარგებლე, მაგრამ არც ერთ სამედიცინო დაწესებულებაში არ ხართ რეგისტრირებული, უნდა დაუკავშირდეთ ჯანდაცვის სამინისტროს ხალხას 1505. საინფორმაციო პორტალის ამოქმედების მიზანი სამედიცინო მომსახურების ხარისხის გაუმჯობესებაა. ოჯახის ექიმის ან და სამედიცინო დაწესებულების საკონტაქტო ინფორმაციის მისაღებად ეწვიეთ საინფორმაციო პორტალს ambulatoria.moh.gov.g ან დაუკავშირდით ჯანდაცვის სამინისტროს ხალხას 1505. COVID-19 გავრცელების შესამცირებლად თხოვთ გაითვალისწინოთ შემდეგი რეკომენდაციები. დაიცავით სულმცირე 1 მეტრიანი დისტანცია გარშემოყოფებისგან. გაზარდეს დისტანცია დახურულ სივრცეში. ატარეთ პირბადე როგორც დახურულ, ისე ღია სივრცეში. თავი აარიდეთ ხალხმრავალ ადგილებს. შეზღუდეთ დახურულ სივრცეში ყოფნის დრო. ხშირად დაიბანეთ ხელები საპნითა და წყლით, ან დაიმუშავეთ სპირტის შემცველი ხსნარით. მოერიდეთ სახეზე შეხებას, განსაკუთრებით თვალებზე, ცხვირსა და პირზე. ხველებისას ან ცემინებისას გამოიყენეთ ხელსახოცი ან მოხრილი იდაყვი. ხელსახოცი მოათავსეთ ურნაში და დაიბანეთ ხელები. სისტემატიურად გაწმინდეთ ხშირად შეხებადი ზედაპირები. თუ თავს შეუძლოთ გრძნობთ და გაქვთ COVID-19-ისთვის დამახასიათებელი სიმპტომები, დარჩით სახლში და ექიმთან კონსულტაციის გარეშე არ მიიღოთ მედიკამენტები. გამოვთხილდეთ ერთმანეთს. ბუდის გიხდით მოლოდინისთვის. ოპერატორი მალე გიპასუხებთ. თხოვთ დარჩეთ ხაზზე. მადლობა გიხდით მოთმინებისთვის. დარჩეთ ხაზზე. მადლობა გიხდით მოთმინებისთვის. ოჯახის ექიმის ან და სამედიცინო დაწესებულების საკონტაქტო ინფორმაციის მისაღებად ახალი საინფორმაციო პორტალი ambulatoria.moh.gov.g ამოქმედდა. პორტალზე პირადი ნომრის მითითებით თქვენ შეგიძლიათ გაარკვიოთ პირველადი ჯანდაცვის რომელ დაწესებულებაში ხართ რეგისტრირებული და ასევე მიიღოთ ინფორმაცია საკუთარი ოჯახის ექიმის მინაობის შესახებ, რომელიც თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობის მეთვალყურეობას მოახდენს. COVID-19-თვის დამახასიათებელი